საღამო მშვიდობის ეთერშია გურიის ახალი ამბები სტუდიაში თქვენთვის გიორგი დოლიძე მუშაობს. დღეს ოზურგეთში მაჟორიტარი დეპუტატის არჩილ თალაკვაძის ბიუროსთან ხმაური და დაპირისპირება იყო. ევროპული საქართველოს წევრებმა თალაკვაძის ბიუროს დაბოქლობა სცადეს, თუმცა ამის საშუალება მათ იქვე მობილიზებულმა სამართალდამცავებმა და ქართული ოცნების წევრებმა არ მისცეს. ოზურგეთის მაჟორიტარი დეპუტატის არჩილ თალაკვაძის ბიუროსთან დღეს დილით ხმაური და დაპირისპირება ევროპული საქართველოს წევრების გამოჩენამ გამოიწვია. ოპოზიციურ პარტიას სურდა მაჟორიტარის ბიუროს კარზე ბოქლომი დაედო და ამ სიმბოლური აქტით პარლამენტში იმ კანონპროექტის ჩაგდება გაეპროტესტებინა, რომელიც არჩევნების პროპორციული სისტემის ჩატარებას გულისხმობდა. შენობაში მისულ ევროპელებს ადგილზე უკვე კარგახნით ადრე მობილიზებული სამართალდამცავები და ქართული ოცნების აქტივისტები დახვდნენ, რომლებმაც ბოქლომის ჩამოკიდების საშუალება მოსულებს არ მისცეს. იყო სიტყვიერი და ფიზიკური დაპირისპირებაც. ჩვენი მოთხოვნაა მომავალი არჩევნები ჩატარდეს პროპორციული სისტემით, რაც იყო დაპირება ბიძინა ივანიშვილის და ეს იყო დაპირება და ეს იხდიდა იმ ფას, რაც ქართველ ახალგაზრდებს თვალები დათხარეთ და ქვეშ გათელეთ. ამას ფას იხდიდა ბიძინა ივანიშვილი პროპორციულზე გადასვლით, მაგრამ მან ისევ მოატყუა მთელი მოსახლეობა, მთელი საქართველო მოატყვილა. მან იცოდა, რომ არ გადავიდოდა პროპორციულზე. დრო გაიყვანა და სულში ჩააფურთხა ქართველ ხალხს, რასაც ქართველი ხალხი არ აპატიებს. პოლიციამ გვეჭიდავა და ეს ბჯაჭვის და ბოქლომის წაგვართო ვერ შეძელით გამკლავება, რომ ბოქლომი დაგვედო არჩილ თალაკვაძის ბიუროსათვის. ნუ ეს პროტესტი გამოწვეულია ამით, რომ გადაგვაგდეს ბიძინამ და ზოგადად გადამგდებია ბიძინა ის პირველი დაპირებები, ის რომ გაიაფება ყველაფრის დენის წყალს და ისე მას შემდეგ გადააგდო ხალხი და დღესაც აგრძელებს ამ გადაგდებას. ერთადერთი პროტესტის ფორმა გვაქვს, გავაპროტესტოთ, რატომ ჩააგდო უმრავლესობამ პროპორციული არჩევნები, რაც იყო მათი ინიციირებული კანონპროექტი, რასაც მთელი ზაფხულის განმავლობაში, შემოდგომის განმავლობაში უჭერდნენ მხარს, განიხილავდნენ და არც ერთ მათგანს არ გამოუხატეს პროტესტი, რომ არ ეთანხმებოდა. მხოლოდ პარლამენტში მოსმენის დროს, როცა კენჭის ყრავნა დამდგარი იყო, მაშინ აღმოჩნდა ასე ვთქვათ ადამიანები, ვინც პროტესტი გამოთქვა, ვინც თურმე ამ ხრის გამოვაში არ ეთანხმებოდა პროპორციულ სისტემას, მაგრამ არაფერს არ ამბობდა და მონაწილეობდა საჯარო განხილვებში მოსახლეობასთან. ეს არის ერთადერთი პროტესტი, ჩვენ მათგან ვითხოვთ დანპირების შესრულებას, თუმცა არ არის გასაკვირი, ბოლოს 7 წელი არც დაპირება არ შეუსრულებია. აღსანიშნავია, რომ ქართული ოცნების ადგილზე მყოფი აქტივისტები აცხადებდნენ, რომ ბიუროში მიღებაზე იყვნენ და ოპოზიციის აქცია მათ მისვლას სრულიად შემთხვევით დაემთხვა. მიუხედავად იმისა, რომ მოსულ ოპოზიციას მთელი ძალი დაუპირისპირდა, ოცნების ერთ-ერთი მხარდამჭერი იმასაც ამტკიცებდა, რომ აქციის ავტორი პარტიის სახელიც კი არ იცოდა. მიღებაზე ვიყავი დეპუტატის ბიუროში და შემოვარდა ვიღაცები ბოქლომებით, რომელი პარტია იყო აზი არ ვარ, ჩემთვის მიუღებელია. მიღებაზე ვარ, ჩაწერილი ვიყავი რიგში, ვიდექი გოგონა და მიღება დღეს ბატონი არჩილი რო არის? არჩილი არა, ლაშა წელიზესთან, სადაც შევიტანეთ განცხადება ჩემი ოჯახური პრობლემის. მე ვიყავი მიღებაზე მისული ბიუროსთან და მოვიდნენ და პიტაბი კელტალდნენ, ხალხი ვარ და განა ჩვენი გაჭირვება გვაქვს და მარჟოლიდან და მარჟოლიდარის ბიუროსთან მქონდა საქმე. მოვიდნენ და აპროტესტებენ, რაღა აბსურდ, რას აპროტესტებენ? მაგის პარტია არ იყო იქინე, აი კონსტიტუცია რო გადიოდა, ხომ არიან კანონიერები კონსტიტუციის ფარგლებში, რატო არ იქცევიან? მაი ტყუილები ქონდა საშუალება და გელაპარაკა მაშინ შე? თქვენ მათ ნაციონალებმა ბოიკოტი გამოუცხადეთ, კონსტიტუცია მიიღენ 2024-ში გადაწყდა და ახლა მუნდა რაღაცა ტემპერატურის აწევა, რომ ხალხს მიმხრობენ ბოქლოვი. ხმაური და ურთიერთბრალდებები შემდეგ უკვე მუნიციპალიტეტის შენობის წინ გაგრძელდა, სადაც ერთმანეთს ოზურგეთის საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე გიორგი ხურჯუმელიძე და ევროპული საქართველოს ოზურგეთის ორგანიზაციის თავმჯდომარე მიხეილ გოგოტიშვილი დაუპირისპირდნენ. დაპირისპირება ცოტა ხანში უკვე საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილესა და ევროპული საქართველოს ლიდერს შორის გაგრძელდა. და
ამ ადამიანს არაფერი არ აინტერესებს. ბიუჯეტის განხილვა მათ არ აინტერესებს. მოქალაქეთა ინტერესები საერთოდ ხო ამათის ნულოვანი ინტერესი წარმოადგენს და ეხა მოდიან და ვიღაცებს შიკო ვიღაცებს ასწავლიან შიკო რომ ესენი არიან 17 ჩიკაგო პროტესტებია ცოცხლის მთავრობა შენ მარტია დაიდარიო კიდე პარლამენტში ბოიკოტი ქვენი მთავრობის სიმბოლო არის ცოცხლები ყველი თავრობის სიმბოლო არის ცოცხლები. ოქრომ დაავთავრებს შენ. ცოცხლები და გიორგი და ამასაც ვაყავ თუ აქ. სისხლია იმის იმ პასუხის გამის თანაზი არის. პასუხის გამის თანაზი არის. იმ პასუხის მგებლობის თანაზი არის კარგი ჩიგოშე. ცოცხლები. ცოცხლების სიმბოლოა თქვენ. ისად უნდა თქვენ გვერდში. არც ამას გვერდში ვარ და არც თქვენ გვერდში არ ვიქნებით. არავი. საბოლოოდ ოპოზიციამ ბოქლომის დადება ვერა, მაგრამ შენობაზე სტიკერების მიკრო მაინც შეძლო და პარლამენტის მიერ კანონპროექტის ჩავარდნა ასე გააპროტესტა. საპროტესტო აქციას მოჰყვა სამწუხარო შედეგიც. ევროპული საქართველოს წევრმა ჯაბა ღონტმა აქციაზე დაპირისპირების და შეხლა შემოხლის შემდეგ მიოკარდიუმის მწვავე ინფარქტი მიიღო და კლინიკაში იქნა გადაყვანილი. როგორც კლინიკაში განაცხადეს, პაციენტს ყველა საჭირო კვლევა ჩაუტარდა. საბოლოოდ კი დამატებითი გამოკვლევისთვის ჯაბახონტი რეანიმობილით ბათუმში გადაიყვანეს. ნამდვილად დაახლოებით სადღაც 11-ის ნახევრისთვის კლინიკაში მოყვანილია ახალგაზრდა მამაკაცი, სადღაც 58 წლის. ამჟამად მიმდინარეობს კვლევები, რა კვლევებიც ჩაუტარდა პაციენტს არის საეჭო მიოკარდიუმის მწვავე ინფარქტზე. ამჟამად იმყოფება ინტენსიური თერაპიის პალატაში და კვლევების დასრულების შემდეგ თუ დადასტურდა ეს დიაგნოზი, სავარაუდოდ გადავიყვანთ კორონაროგრაფიისათვის ქალაქ ბათუმში. ვატარებთ აქცია პერფორმანს ქალაქის მერიის შენობაში, სადაც არის ჩვენი მაჟორიტარი დეპუტატის ბიურო. უნდა დაგვებოქლობენ და დაგვეწერა, რომ დალუქულია, რადგან მათ არ შეასრულენ ის პირობა, რომელიც მისცენ ქართველ ხალხს, რომ მომავალი არჩევნები ჩატარდებოდა პროპორციული სისტემით. იქ დაგვახვედრეს პოლიცია, დაცვის პოლიცია, პატრული, ქართული ოცნების აქტივისტები, მივიღეთ ფიზიკური და სიტყვიერი შეურაცხყოფა, რის გამოც ხედავთ, რომ ეგრე ადამიანმა ინერვიულა და მოხდა საავადმყოფოში აქვს ინფარქტი, ეხლა გადაყავს ბათუმში შემდგომი რეაგირებისათვის. ნუ პაციენტი ამწუთას არის კონტაქტური, როგორც ვიცი, აწევს ინტენსიურ პალატაში, მოსულია უკვე რეანიმობილი და გადავიყვანოთ უნდა საჩქაროდ ბათუმში. დღეს ხმაური იყო სოფელ მერიაში, ოზურგეთის მერიის სოციალურ საცხოვრისთანაც. მოსახლეობა ფართების საკუთრებაში გადაცემას და შენობაში არსებული ინფრასტრუქტურული პრობლემის მოგვარებას ითხოვდა. დღეს ხმაური იყო სოფელ მერიაში არსებულ სოციალურ საცხოვრისთან. მოსახლეობა ფართების საკუთრებაში გადაცემას და შენობაში არსებული ინფრასტრუქტურული პრობლემების მოგვარებას ითხოვდა. საცხოვრიში, რომელიც ოზურგეთის მუნიციპალიტეტის მერიის საკუთრებაა, 90 ოჯახი ცხოვრობს და მერია მათ ფართები ალტერნატიული საცხოვრების გამოჩენამდე უბადო სარგებლობაში მისცა. თუმცა აქაურები ამბობენ, რომ ორი თვისი შენობაში არსებულ ერთ-ერთ ფართს კანონიერი მფლობელი გამოუჩნდა, რის შემდეგაც მერიამ იქ მცხოვრები ოჯახი ალტერნატიულ ფართში შეასახლა. აქედან გამომდინარე ადგილობრივები შეშობენ, რომ მათ ფართებსაც კანონიერი მფლობელები გამოუჩნდებიან. წყლები ჩამოდის, გასაკრავი არა გვერდიდან, ჯეშტი და ვითხოვთ, რომ დაგვიკანონონ ეს ბინა, რომ შიში არ ქონდეს, ვითხოვთ, გაგვაგდებენ თუ არ გაგვაგდებენ. მე ხვალ იქნება, მოვიდეს ვინმე და მითხრას, ადე გადი ბინა ჩემიაო, რა გავაკეთო? დასავალი ნამდვილად არსად არ მაქვს. მყავს 5 შვილი, ერთი პატიმარი მყავს, ერთი არასრულწლოვანი მყავს, დანარჩენი გათხოვილი და მოყვანილი არ, ძალით სახში მყავს და შვილით სახში მყავს და ყველა, მარა ვართ სოციალურად დაუცველები, გვიჭირს ყველანაირად. არანაირი შემოსავალი ჩვენ არ გაგვაჩნია. ვიყავით ამ სოციალურზე და აი სოციალური შეგვიწყდე, მარტო ბავშვ დაუტოვენ 50 ლარი. მარაცხა ბინა გაფორმება გინდა, ჩვენი უნდა იყოს. მყავს 3 შვილი ახანე. მე იქით გარადოქში მყავ კიდო ბიჭები. და პირველ ჯგუფის ინვალიდი მყავს 1 შვილი. მეორე კიდო იქა ცხოვრობ. არც ერთ ბინა არ მიცე. მე მომცენ ეროთახიან ბინას 3 შვილის პატრონი ვარდეთ. და ეგია კანონი. ბინის დაკანონებას ვითხოვ ჩვენ. პირველ რიგში ესაა პრობლემა. მე უკან
მხარიდან როგორ გაწვიმდება, ესე იგი ოთახებში შემოდის წყალი. ხო და შეგიძლია რომ შეხვიდეთ და შეამოწმოთ ლუბოი ოთახი, აქ ვინ ცხოვრობს. ესე იგი წყალის გამო იძულებული ვართ გამხდარი ქვედა, ვითხოვთ უკან მხარიდან შეჭდის აკვრას. შენობაში არსებობს ინფრასტრუქტურული პრობლემებიც. ასევე ოჯახების უმრავლესობას შეწყვეტილი აქვს სოციალური დახმარება. არაერთ ოჯახში ცხოვრობს სხვადასხვა დაავადების მქონე ადამიანი, მათ შორის ბავშვები. აქედან გამომდინარე მოსახლეობას ხელისუფლების დახმარება სხვადასხვა მიმართულებით კომპლექსურად სჭირდება. ქმარი გული დაავადებული, ეპილეფსიანი ვარ მე, ავანტროფიკალი ვარ. შვილი ახლა ჩავდი მიწაში, ერთი წელი 32 წლის გოგო მომიკვდა. ფინის გაფორმებას ვითხოვ. აქ შემოკრავდა რომ მე წყალი ჩამოდის, ნახე გარემოტებული ბინა არ, ძალმა გარემოტა 3000 ლარი მისცა, იწვალა თურქეთში. და მე ვითხოვ რომ მე დაგვიკანონო ბინები, ეს კლები არ ჩამოვიდეს, არ გაგვიკეთონ აქა და ერთ ოთახიან ბინას ვითხოვ. აი ა ოპერაციანი გასაკეთებელი. დედა მთელი ავანტყოფი, მამა მთელი ავანტყოფი. აგე მულიშვილი ისა ველეცი აქ. ისა მანკია, გულის მანკია და ერთი შვილი ბიჭი მომიკდა მე 2 წლის. ნაუყო მე ნაუშველო ამას. და რას ეთქოთ? დახმარებას ვითხოვ ჩვენ. რომ გაუკეთო ამა ოპერაცია. ოზურგეთის მუნიციპალიტეტის მერიაში ამბობენ, რომ სოციალურ საცხოვრებში მცხოვრები მოსახლეობის შიში ფართების დაკარგვასთან დაკავშირებით უსაფუძლოა. რაც შეეხება ერთჯერადად მომხდარ ფაქტს კანონიერი მფლობელის გამოჩენასთან დაკავშირებით, ირაკლი სირაძე ამბობს, რომ აღნიშნული ფართი კონკრეტულ მოქალაქეს თავიდანვე ეკუთვნოდა, თუმცა მერიის მიერ მიღებული გადაწყვეტილების შედეგად იქ შესახლებულ შეჭირვებულ ოჯახს პრობლემა არ შექმნია. არა, მერიას არ აქვს ინფორმაცია და არ ფლობს თუ რაიმე სხვა კერძო მფლობელი არსებობს. ეს იმთავითვე ცნობილი იყო მაშინდელი გამგეობისთვის, მე როგორც ვიცი, რომ ერთ-ერთ ბინას ყავდა მესაკუთრე. მაგრამ როცა ჩვენ მოვედით თვითმართველობაში, ქონდა შეხვედრა ბინის მეპატრონესთანც, ასევე იმ ადამიანთან, რომელიც ცხოვრობს შიგნით შესახლებულია და ჩამოვართვით პირობა, შევთანხმდით, ესე ვთქვათ, რომ სანამ ალტერნატიულ ფართს არ მოუძებნებით კონკრეტულ პიროვნებას, კონკრეტულ ოჯახს, იქამდე მეპატრონე ვარსაცხადებდა გამოსახლებას. მოუძებნით ესეთი ფართი გვერდზე სადარბაზოში და გადავიდა ეს ადამიანი და ცხოვრობს შიგნით, ჩვეულებრივად. აღნიშნულ ფართს, რომელზეც პრეტენზია ჰქონდა კანონიერ მფლობელს, დაუბრუნდა მას. ადამიანებს, რომელთაც ეშინიათ, რომ ვინდან ვინმე გამოასახლებს, გარწმუნებთ, რომ ეს ასე არ მოხდება. ამ ადამიანების ხელშეკრულების შეწყვეტის ერთადერთი საფუძველი იქნება, თუ მათ გაუჩნდებათ ალტერნატიული საცხოვრებელი. სანამ ალტერნატიული საცხოვრებელი არ იქნება, ყველა ის ადამიანი, რომელიც ცხოვრობს საცხოვრისში, ჩვეულებრივად გააგრძელებენ ცხოვრებას. რაც შეეხება ინფრასტრუქტურულ პრობლემებს, მერის მოადგილე ირაკლი სირაძე ამბობს, რომ ეტაპობრივად, მაგრამ პრობლემების მოგვარება აუცილებლად მოხდება. ეს არის საერთო საცხოვრებელი, გარეგნგან პრობლემებს, ანუ თუ ვთქვათ გადასახურავის პრობლემა, ან კედელი გარედან არის შესაფუთი წყალი შემოდის, ამაზე საფიქრალია და აუცილებლად უნდა მივხედოთ. და სამწუხაროდ ეს ერთი კორპუსი არ გვაქვს ჩვენ ეს მდგომარეობაში, ნელ-ნელა მივყვებით და ვაკეთებთ. იგივე საერთო საცხოვრებლის ეზოების კეთილმოწყობა ხდება, ასევე აღნიშნული პრობლემების მოგვარება სხვადასხვა საცხოვრებელში, მაგრამ პრობლემები იმდენად ბევრია, რომ ერთბაშად ყველას მოგვარება ვერ მოხერხდება. თუმცა მანამდე სოციალურ საცხოვრებში, ისევე როგორც მთლიანად რეგიონში, ბევრი პრობლემაა. ადამიანების ერთადერთი იმედი ისევ ხელისუფლებას უკავშირდება. მათკი დახმარება ნამდვილად სჭირდებათ. ინფრასტრუქტურისა და სივრცით ტერიტორიული დაგეგმარების კომისიებში 2020 წლის ბიუჯეტის კანონპროექტი განიხილეს. დეპუტატებმა რეკომენდაციები და შენიშვნები აღმასრულებელ ორგანოს მიაწოდეს.
ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საკრებულოს კომისიებმა ბიუჯეტის კანონპროექტის განხილვები დაიწყო. ამჯერად თავისი რეკომენდაციები და შენიშვნები სივრცით დაგეგმარებისა და ინფრასტრუქტურის კომისიებმა ერთობლივად შეიმუშავეს. ბიუჯეტის მოცულობითი მხარე დეპუტატებისთვის პოზიტიური დინამიკის მანიშნებელი აღმოჩნდა. შენიშვნები და რეკომენდაციების გაიცა, რომელიც სხვადასხვა ინფრასტრუქტურულ საკითხებს, ასევე პეტიციებსა და დამისამართების თემას შეეხო. მერიის საფინანსო სამსახურის უფროსი აცხადებს, რომ ბიუჯეტის დაგეგმარებისას ყველა საკითხი პრიორიტეტებში ვერ მოექცევა. თუმცა ისიც აღნიშნა, რომ მერია საკრებულოს რეკომენდაციებს გაითვალისწინებს. და არ არის გამორიცხული, რომ ამ წლის პროექტები და პრიორიტეტები ჩანაცვლდეს, თანხის მატება კი ვერ მოხდება. მერიის მიერ ინიცირებული 2020 წლის ბიუჯეტის პროექტის პოზიტიურ მხარეზეც შეიძლება ვთქვათ, ეს არის ბიუჯეტის მოცულობა იზრდება და გასული წლის მაჩვენებლებთან შედარებით 2 მილიონი ლარით მეტია უკვე წარმოდგენილი პროექტი და ასევე სასიხარულოა მათ შორის ადგილობრივი შემოსავლების ზრდა არის საკმაოდ დიდი და ეს უპირველესად ქონების გადასახადს შეეხება და სამშენებლობის მოსაკრებელს, რომელიც ასევე პოზიტიურ მიმართ ტენდენციაზე მიანიშნებს. ჩვენ საკრებულო წარუდგინეთ ინფრასტრუქტურის ნაწილში შენიშვნები, მე პირადად ქონდა მოსაზრებები, რომ პეტიციების ნაწილი, რაც 2020 წლის პერიოდში იყო ინიცირებული, ეს გათვალისწინებული იყოს და დაკმაყოფილდეს მუნიციპალიტეტის ბიუჯეტით და დაფინანსდეს. გამონარე იქიდან, რომ ჩვენ კანონმდებლობის შესაბამისად წარუდგინეთ პეტიციები მერიას და მათგან ქონდა წერილობითი მომართვა და ასევე პეტიციის ინიციატორებს, რომ ეს საკითხი განხილული იქნება 2020 წლის ბიუჯეტის პროექტის დროს. მისასალმებელია ის სიახლეები დაწყებული პეტიციიდან, რაც არსებობს, ეგ არის ჩვენი მოსახლეობის მაქსიმალური ჩართულობა და იმ პრობლემების გადაწყვეტის ცდელობა, რაც უშუალოდ კონკრეტულად მათ აწუხებს. ყველა ვარიანტი განხილული იქნება, მაგრამ აქვე მინდა ვთქვა, რომ პროექტი ბიუჯეტის, რომელიც წარმოდგენილია, მე ინფრასტრუქტურის კუთხის სახით ვამბობ, სადაც ის ჩამოსული პრობლემები უნდა მოგვარდეს, გაბალანსებულია იმ ინფრასტრუქტურული პროექტებით, რომელიც უნდა განხორციელდეს. შესაბამისად, დამატებითი თანხის მოძიებაზე არაა საუბარი. აქ ლაპარაკია იმ პარამეტრებში, რაც ინფრასტრუქტურის პრიორიტეტში გვიდევს, საკრებულოსთან ერთად, ფრაქციებთან ერთად, ინიციატორებთან ერთად დავსხდებით, რომ არ გამოვიდეს ისე, რომ მერიამ გადაწყვიტა, რომ ეს ჩაიდოს პროექტი, ეს პროექტი არ იქნება გათვალისწინებული და მათთან ერთად ჩვენგან იქნება ახსნილი, წარმოდგენილი პროექტი, რატო და რისთვის მოხდა ჩასმული და შემდეგ მათთან ერთად ის პროექტები, რომელიც გათვალისწინებაც აუცილებელია, გავივლით. ანუ საერთო თანხა სამწუხაროდ ვერ შეცვლით, მაგრამ რაღაცის ჩანაცვლებაზე, გადანაცვლებაზე. ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საკრებულოს კომისიები ბიუჯეტის კანონპროექტის განხილვას 25 ნოემბრამდე გეგმავს. გამოშვების დასასრულს ჩვენს ეთერში სპორტის სიახლეების დროა. ჩოხატაურის ბახმაროვ საკუთარ მოედანზე გათამაშების ლიდერი დაამარცხა. მესამე ლიგაში მოასპარეზე ჩოხატაურის ბახმაროვ საკუთარ მოედანზე ბორის პაიჯაძის სახელობის ცენტრალურ სტადიონზე ლიგის გათამაშების ლიდერი მარტვილის მერანი 3-1 დაამარცხა. საკმაოდ დაძაბულ თამაში ბახმაროელებმა მერანის კარი სამჯერ აიღეს. ორი გოლი ვანო წილოსელმა გაიტანა, ერთი კი გიორგი კაშიამა. ჩვენ წარმატებებს ვუსურებთ ჩოხატაურის ბახმაროს. ასეთი გახლდა დღევანდელი საინფორმაციო გამოშვება. მე ორშაბათამდე გემშვიდობებით, ბედნიერ უქმეებს გისურვებთ.